ვიდეო კი ჩავწერე, თუ რამდენად გულწრფელია თქვენ ჩაფიქრებული ადამიანის სიყვარული თქვენ და მithქო, მაგრამ ვინგაცა და თურმე მიკროფონი არ მქონია ჩართული. ხო და ახლა არკანებ ამოღებული და გაწკიპინებულკითხვიანი საჯარო გაშლისთვის გამზადებული პასუხი აქ მზად მაქვს. უბრალოდ ახლა გეტყვით რა არის მაგის პასუხი. რამდენად გულწრფელია მისი სიყვარული თქვენ და მეთქი არის შეკითხვა. და აბა თუ გამოიცნობთ რა ამოდის. მისი თქვენდამი სიყვარული 100%-ით გულწრფელი და ნამდვილია, უბრალოდ ადამიანს მესამე პირები უშლიან თქვენთან მოსასვლელად ხელს. და მესამე პირები ეს კონკრეტულად ვიღაც კონკრეტული ადამიანი შეიძლება არ იყოს, მაგრამ რაღაც საკითხებიდან გამომდინარე ვერ ახორციელებს თქვენთან ისეთ კომუნიკაციას, როგორიც რეალურად უნდოდა რომ ქონოდა ადამიანს. და კი, აი გარემოება არ უწყობს ხელს. და გარემოება რახან არ უწყობს ხელს, თვითონაც ვეღარ ხვდება როგორ წარმართავს მოვლენები თქვენთან. თორემ მისი სიყვარული თქვენდამი 100%-ით გულწრფელია. მადლობა ყურადღებისთვის. კიკოს 20 ნომერი. ლიპ გლოს.